აი, ახლა უცებ ექსტრაპოლატ ვიღებთ ვიდეოს, რაღაც საინტერესო მინდა გაჩვენოთ. აი, ბაჭის დაყრა დაიწყო ამან, მოკლედ. ახლა ერთი ბაჭია და გააჩინა რა, ესე ვთქვათ. ხო, და წეგან ამერია, პრიკოლი იყო რა. წეგან ამერია რომ. მოკლედ, აქ ყავდა ერთი დედალი და ერთი მამალი და ორი დედალი. ორი დედალი, ეს და ერთი თეთრი და მეორე კიდე თეთრი მამალი და მოკლედ ამერია თეთრი მამალი და დედალი და მოკლედ აქ ერთი ბაჭია დაუყრია. ასე მალე თუ დაიწყდა ჩენას არ ვიცოდი და მოკლედ გამოწვა გადმოიყვანე მამალი მოკლედ და ველოდები მეთქი გააგრძელებს ბაჭების დაყრას თქო რა და მე ის ერთი ბაჭი არის იქ რა აი ესე გაჩვენოთ აი გაი მოძრაობს აი ხედავთ აი აი ერთი ბაჭი არის იქ ხო ხო და ნახე ის ბაჭია უცებ რა იმიტომ რომ სისხლდენა ქონდა დაწყებული რა ანუ როცა ნახავთ რომ სისხლდენა აქ დაწყებული და მე გადაუწე უკან აი სასქესო ორგანოებთან და ნახე სისხლიანი ეს იყო და არა ჭრელი ორივე ის არის რა აა მაკედარი რა თქმა უნდა ხა ზოგადად დედლები ცალსალკე უნდა ყავდეს ერთი კიდე ცალკეც ყავს მეორე ცალკე ყავს უბრალოდ გალები აღარ მიყო და ეხლა გადანაწილებას ვაკეთებ და ანუ როცა ნახავთ რომ სისხლდენა აქ დაწყებული ეს ნიშნავს რომ დაწყებულია ესე იგი აა მშობიარობა თუ როგორც ქვია რა ანუ ცხოვრულ ენაზე მოკლედ ბაჭების დაყრა რა ხო და გამოცვალე რა მამალი შემოსო და გადაუწე ფეხები ის ბაჭი ავიყვანე მოუყვანე ამას გადაუწე ფეხები მეთქი ვეძებ რომ ძუძუ უპოო რომ ძალით მოვაწოვინო ძუძუ და საკვერცხები არ დავხვდა მამალი ყოფილა მოკლედ ხა სიჩქარეში ერთმენ ძალიან გავნან ის ლაპაუხა და ლაპაუხას ვეძახი მამალს და მოკლედ ეს მამალი გადაიყვანე დედალი გადმოსვი და შეუსვი აქ რა ეს ზამთარში რომ მქონდა გაკეთებული და აი ზამთრისთვის რომ მქონდა გაკეთებული ეს ინტერპონი და ეს და ამიტომ არის ეს კარგი ეს ასეთ ტემპერატურაზე როყ არის ბაჭებს თორე ხა ეს ხა 1 საათის დაბადებული მაინც იქნება მინიმუმ და 1 საათში სიცი ხა 1 თვის წინ უკვე მოკვდებოდა იმის გან რაქო სიცივისგან ბაჭი და გადარჩა ხა და შეუძრა და ხა ანუ ეგ ჯობია რომ როცა არაწოებს ზუზუს თავს დაიჭიროთ არანაირი ხელი შეხება არ შეიძლება ეგ არის სისულელე პირიქით მოგიკვდებათ ძალიან ბევრჯერ მოგიკვდებათ და მეც და ბევრს მოუკვდა და მეც მომიკვდა მასე ბაჭები მოკიდეთ ხელი, ძალით მოაწოვინეთ ზუზუ ბაჭიაზე, ანუ შევიდეს კონტაქტში, იმიტომ რომ ეს მისი პირველი დაყრაა რა. ეს პირველი დედობაა მისი და ხა იქ შემძრალია და იქნება მშვენივრად და წყარა. აი აქაც რომ გამოძრეს, ვიცი რომ სიცივით არ მოკვდება და მე აა ფუმფულად გავუკეთე მე საღამოსთვის რომ არ შეცივდეს და შეიძლება ანუ ერთი დღე ღამის განმავლობაში, მოკლედ 24 საათის განმავლობაში იცის გაგრძელება ამ ბაჭების დაყრეს. შეიძლება ეხლა რომ დაიწყო ერთი და აგდო და ხუთი დაბადოს ღამე. შეიძლება მეორე დილასაც, იმიტომ რომ მქონია ეგეთი ფაქტები, ერთ დილას დაუწყია, აი ბაჭიტრული ერთ დილას დაიწყო და მეორე დილას დაამთავრა რა, ესე. ხან ორი დაბადა, ხან სამი, ხან ერთი და როგორია რომ მორჩა მე კიდე დაბადა რა. მაგრამ 24 საათი მაინც გრძელდება ხოლმე ზოგჯერ ბაჭების დაყრა. შეიძლება უცებ ერთ საათში მორჩეს და გააჩნია სიტუაციას. აქ დასალაგებელი მაქვს, ეს უცებ შემოუსვეს გაუქმებული მქონდა დროებით და წყალი თუ დგას რა. შემძრალი ის არის, მაგრამ ზუზუს წოვს ალბათ ხო, მოკლედ ხა აღარ ჩავერები, ხა იყოს იქ და მე თოქეთ გამოხოხდება ან რაღაცა მე მივეხმარები. მოკლედ ესეთი სიტუაცია იყო რა. ბაჭის დაყრა და ბაჭების დაყრა დაიწყო. ხა გაჩვენებთ იქით რა ხდება. აქ უკვე ჩაცხა, მოკლედ აქ გამანაწილე, იმიტომ რომ ეს ვარიკები უკვე ეს წიწლები გაიზარდნენ და ვარიები ხდებიან უკვე და ჭყლიტავდნენ უკვე იხვებს რა. და ხა დღეს ეხა რა ვიდეოს რომ გავთიშავ ეხლავე ახლა ეს სადაფრენილა უკვე ამ წიწლებს სუყოლას გადავიყვან იქით ერთად დიდგალიაში სადაც ყურძღლები არიან და იმ დედლებს აქეთ გამოვყავ დედას და მამას ხო და ეხა ბაჭია უნდა გაჩვენოთ ერთი ახალი ბაჭია ვიყიდე ძალიან ლამაზი ეს განათება გავუთიშე უკვე იმიტომ რომ დღეს ძალიან ცხელა მე აი აქ დავტოვებ მარტო იხვებს და ღამე ჩავურთავ ერთი სამი დღე დაჭირდებათ ხამე რა და მე უკვე აღარ დაჭირდებათ მოძლიერნენ რომ არ დაიხოცონ სიცივისგან წიწლების გრანულებს ვაჭრობ და ღერღილი მოუტანე იმათ ვარიებს და მაგრად მოძლიერდებიან ახლა. აი ეს ახლა მაგალი ჩატია. ან გამყიდულო ამას სწავლა ხელში რო აწევო, თავის ესე თქვა, თავის წონასთან შედარებით. მაგრამ ან ჩატი არ უნდა იყოს, აი რო შეხედავ წონა უნდა იგრძნობოდესო, თორე აი ნახე. ეს როგორც ბამბა ისია. ან სუსტია რაღაცით რა, რაღაცის გამო. ხორცი არ აქვს შესხმული და ხო, ის გაჩვენოთ ბაჭია. ამას შეხედეთ რა ბარტყია. ეს არის მამალი. რაიანს მოუყვანე ხმრად. და შემოდგომაზე დაპეპლავს. პატარა ვაშკაცია. მეცადე.
მეღით რა ლამაზია, ნახეთ რა ლამაზია. შეფთა ბემბია, ბემბი ხوارდა ვარქვა. რაიან სადა ხარ შენ? აიქ. რაჭის იმას. აჰა, დაცხა და გაიშხლართ აიქ. გაშხლართულია ბოლოში. ნახეთ რა ზაყვარელია, ნახეთ რა ლამაზია, ვაიმე, ვაიმე. სამი კვირისა პატარებს კიდია, ცოდვა. ანუ ამიტომ აჰა, გავუშვი აქ. პატარა ბურთია, პატარა ბურთი. ცო, წავედით, აბა დავემშვიდობოთ.